გამარჯობათ, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ დღევანდელ ბრიფინგის მონაწილეებს, ბორის ფარულავა და ქალბატონი ელზა ჯუმხაძე, ადვოკატი. მე დღეს მოვიტანე საქმის მასალები. ეს არის მოცულობითი მასალა, დაახლოებით 500-600 გვერდიანი მასალაა. და წარმოგიდგენთ თქვენს წინაშე, მაინტერესებს ნებისმიერი ადამიანის პოზიცია, გადახედოს ამ საქმის მასალებს, თუ ნახავს აქ ამ განაჩენში საქმის მასალებში ერთ მტკიცებულებას მაინც, სადაც მე წარმოჩენილი ვარ მწამებლად, სასტიკ ჯალათად დამნაშავედ, თუ რაღაც ნებისმიერ, რასაც დღეს დაწყებული ქვეყნის პირველი პერიოდიდან მიწოდებს დამთავრებული ბოლო ნაციონალური მოძრაობის წევრამდე. სადად გინდა უბრალოდ მაინტერესო მე ვაწამე ხალხი და მე ჩავიდინე დანაშაული. მე მადლობელი ვარ დღევანდელი პროკურატურის. რა თქმა უნდა, დიამეტრული განსხვავება დღევანდელი პროკურატურასა და სააკაშვილის არ დროს არსებული პროკურატურა შორის. მადლობელი ვარ ბატონ კვილაშვილის, რომ არ დაკარგა სიმართლე და რაც დააფიქსირა კიდევაც თავის განაჩენში, გადაწყვეტილებაში პროცესორად. ის გავრცელებული ჯორები მე მინდა დავასწრო თქვენ შეკითხვას. დაწყებული ქვეყნის პირველი პერიოდიდან, რომელსაც უბრალოდ არტოვებს ერთ შეხვედრას, რომ არ აუცილებლად ხაზი გაუსვას ჩემს ამ გადაწყვეტილებაში და ნაბიჯში გარკვეულ თანხის და ფინანსურ დაინტერესებას, მაინტერესებს დადოს ბატონმა პრეზიდენტმა თუ ნებისმიერმა პირმა ფაქტი ამის ასაფუძველი არსებობს ამის. ასევე მე შემიძლია წარმოგვიდგინოთ დოკუმენტი მთლიანი ამ გამოძიების, საიდან იყო მიმართული, საიდან იყო მიმართული მთლიანი საქმის გამოძიება, რას ემსახურებოდა მთლიანად მიზანს. ეს საქმე არის დაწყებული თავდაპირველად პრეზიდენტის მიერ ნახსენები დავით ჩხატარაშვილის მიერ, რომელიც იყო იუსტიციის მინისტრის მოადგილე, და ეს გამოძიება თავდაპირველად მიმართული იყო სულ სხვა მიზნისკენ, რაც ემსახურებოდა მხოლოდ ერთ მიზანს, და ეს მიზანი იყო ქართული ოცნების, კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაცია. და ამ მიზნით თუ როგორი ჩვენებები მიიღეს და თუ როგორ ღებულობდნენ აღიარებით ჩვენებებს მოწმეებისგან, ნათლად ჩანს აგერ ჩემს მეგობარს ბორის ფარულავას მაგალითზე, რომელსაც საპროფილეში დაკავების შემდეგ აწამეს და ფეხებზე ფშხილები დააძრეს, და ამით მიიღეს მისგან აღიარებით ჩვენება, არა მარტო ბორის ფარულავას. უბრალოდ დუმილის ფლობა და აპირებდნენ აღიარებით ჩვენების მიღებას, და ასევე აწამეს ლევან ხალაძე მეორე მონაწილე ამ პროცესის. ერთადერთი მიზანი წამების ამ ადამიანის იყო მხოლოდ და მხოლოდ გასვლა გენერალ თამაზაშვილზე, ირაკლი ღარიბაშვილზე, როგორმე ჩართულობა მათი ამ პროცესში და დანაშაულება მათი და თამაზ, რა თქმა უნდა, თამაზ ელიშბადაშვილზე. ანუ შეკრული ყავდათ ჯგუფი, რომელზეც საარჩევნებში გამარჯვების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა დაადასტურებდა ბჭყალებში მთლიანი ამ პროცესში ქართული ოცნების ჩართულობას. უკაცრავად და თუ უმადურობა უნდა მივიღო ამისთვის, არ ვაპირებ სიმართლე კიდე პირდაპირ ვიტყვი ქვეყნიდან წასვლას და ემიგრაციას, ქვეყნის დატოვებას, და თუ ვინმე სურს, ეს ნამდვილად არ გამოუვა, რომ მე დავტოვო საქართველო და რომ მე ქვეყანას მცხოვრად აფშ საქართველო. ბატონო, თქვენ თვით რომ ხალხი არ ხართ ამჩენილი, წამებით, ამ ადგილებში მიმედით და მე ვთქვი, რომ სად დასტურდება ამ მასალებში, სად დასტურდება. შევიდივე ეპიზოდში, ისეთივე თქვენი ხმა კადრებში და თქვენ სიმპათიათა დანაშაული ხოლმე მათ თვალს გავაიარეთ. ერთ ნებას. ძალიან დიდი სამსახური ვთქვათ იმითი ამ თქვენი მასალების გამოდანით, რომ მას შემდეგ ეს აღარ ხდება. ხოლოდ ამის გამო, თუმცა ეს არ ნიშნავსო იმასო, რომ მისი ხმა არის მის კადრებში და შვიდივე ეპიზოდში ის არ ფიგურირებს. ანუ გარკვეულ მაგას გავაკეთე, ამბობდა რომ პროკურატურას არ წაუგებდა. უბრალოდ მათ განსაკუთრებული თანამშრომლობიდან გამომდინარე, გააფორმეს მეთა საპროცესო შეთანხმება, ისაც გათავისუფლდით სამართლებრივი პასუხისგებლობიდან. ანუ თქვენ თავს არ
არა, მე თავს არ მივიჩემ დამნაშავეთ, ეს ძალიანი გამოძიება, დაწყებული იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი ბიზნესმენ მოხდარ იყო ჩემი დისკრედიტაცია. ნებისმიერ მოწმეზე იყო ზეწოლა თავდაპირველად, ნებისმიერ მოწმეზე დაწყებული ბორის ფაროლავიდან ლევან ხალაძეზე, ნებისმიერ მოწმეზე იყო ფსიქოლოგიური, ფიზიკური ზეწოლა, ორმე მიიღოთ აღიერებითი ჩვენება და დაედასტურებინა ჩემი და ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის კონტაქტი და კავშირი, თითქოს ფინანსურ გარიგებასთან დაკავშირებით, თითქოს ეს უფრო მხოლოდ ერთეული შემთხვევა ხდებოდა მხოლოდ გდანისმიერ საპრობილეში ხდებოდა მხოლოდ კონკრეტულ ერთ პერიოდში და მე ვიყავი სასტიკი დამნაშავე ჯალად, რომელსაც დღესდღე ვერი ვიწყებს და ორგანიზატორი მთელი ამ პროცესი, რაც დღესდღემდე ვერი ვივიწყებს სააკაშვილი და მართლა იცით რა, ვინ საუბრობს? არა, უკვე ცრავთ მე ამას ვედავთმე პრემიერ არ საუბრობ ჩემს დამნაშავებულ დამნაშავებაზე და არ საუბრობს იცით თუ ვინმე სუნდა ჩემი დაპირისპირება, იცით არსებულ ხელს არ გამოუვა, მე ძალიან დიდ პატივს ვსემ დღევანდელ პრემიერ მინისტრს, მე მიმაჩნია რომ ბატონო ბიძინო გადაარჩინა საქართველოს უოჭველი დაგუბისაკენ, სადაც მიეკანებოდა და სადაც მიყავდა ბატონ თვითმარქვია პრეზიდენტ სააკაშვილის ქვეყანა და მადლობელი ვარ ჩემს ქვეყანას გადაარჩინისა. თუ ვინმე სუნდა დაპირისპირება ჩვენ შორის და რაღაც კონკრეტ კვლების ჩამოგდება არ გამოუვა, რაც არ უნდა ეცადოს. მაგასთან დაკავშირებით მეკითხვით, უკაცრავად გავა და ერთ მოსაზრებას მე არ ვიცი ახლა, მე წამებაში დავდებული პირი თავს არ მივიჩნევ რომ მე ვაწამე და ვინმე ისო განმარტავ და მე დანაშაული მე მიწვის. მე ერთ წარმოგიდგენთ ერთ დოკუმენტს, ისევ და ისევ სააკაშვილის მიერ მიღებულს 2011 წლის 17 ივნის, სადაც პრეზიდენტმა შეიტანა შესწორება მუხში, სიტყვა ამოიღო ბრალდებული. ეს არ არის ჩემზე გამიზნული, უბრალოდ დაინტერესდით რატომ ამოიღო, ვისთვის ამოიღო და ვისთვის შეიტანა კონკრეტულად ერთ დღეს პრეზიდენტმა ეს ცვლილება. თუ ვინმე ხა საუბრობს ხა მან კიერ ხარეზე და ეს არ ქონდა პრეზიდენტს უფლება, მაშინ რატო არ ამოიღეს ხმას დღევანდელმა უფლება დამცველმა ორგანიზაციებმა? მაშინ რატომ არ გააპროტესტეს 2011 წლის 17 ივნის, რატომ მოხდა ცვლილება კოდექსში, კანონში, რატო შევიდა სისტემატ პროცესში? მე დღეს აქ კიდე ნახაზი გავუსვა რომ მოიწვიე ჩემი საპრობილის თანამშრომლებს მუშაობდნენ ჩემთან ერთად, აქ არიან წარმომადგენლები ბატონ გესოხუბა, ბატონი გორიშოლია, აქ არიან საზოგადოების ის პოლიტპატიმრები ყოფილიყო პატიმრები და იგი რიგით პატიმრებიც არსებობენ, არიან აქ დღეს ესრებიან. თუ ვინმე საერთ პრეტენზია, მე ხაზგასმის დაღნიშნა, მე ვიყოფებოდი მხარდასაჭერ ღონისძიებაზე, შეხვედრაზე სახალხო დამცველი კი იყო დაახლოებით 100 ადამიანი დარბაზში, მე არანაირი მორალური უფლება არ მეკნებოდა ამ ადამიანს გვერდში დავდგომოდი. ნებისმიერ ადამიანს კითხეთ, მე ნებისმიერ პატიმარს კითხეთ, ვინც გარეთ არის, ვინ თავის ფლებაზე, ვინც უნდა შეგინთ არის, მე რა როლი მივიწვის ეს პროცესებში, ან მე პოლიტიკის გარდა არსებობს სხვა პატიმრებიც, რომელთა წარმოებაში გადაწყვეტილი იმენაში მაგალითად განცხადება, რომ თქვენ ზეწოლას აღწერთ სწორედ იმ პატიმრებზე, რომელთაც რომელიც ითვლებოდა ზეწოლის ბატონო პატიმრებად. გარდა ამისა თქვენ ამბობთ, რომ მტკიცებულებები არსებობს ჩვენ წინააღმდეგ. რა პასუხს გასცემთ იმ ჩვენებს და იგივე გასაშ გამოყენებულ წერილებს, პატიმრების წერილებს, რომლებიც სწორედ მე დანაშაულებენ გაუპატიმრებასა და წარმოებაში? მე პასუხი უკაცრავად გავიგე, გავიგე პასუხი, გავეცი, გავეცი პასუხი, გავეცი პასუხი, ოკროპერიძესაც გავეცი პასუხი, მეორე პატიმ ყოფილ მჯავრდებულსაც გავეცი პასუხი და ჩემი ადვოკატისა უბრალოდ შეთანხმებია სარჩელი ორივე თუ სამ ადამიანს წინააღმდეგ სასამართლოში, პროკურატურაში. თუ სასამართლოში, არ ვიცი, პროკურატურაში და მე მე ნუ რავი ვუცდილობს რამე განხეთქილების იმ ჩამოგდება ჩემსა და ნებისმიერ პიროვნებას შორის. მე არავის თან რა მე რომ დავებოდა ამ კადრების გამოტანა და გადარჩენა ადამიანს არც გამოვიტანდი, არავინ არ მავალდებულებდა მე ამეღო ეს ნივთი და გამომეტანა საპრობილედან. ეს არ იყო მხოლოდ ჩემი მიზეზი, ეს იყო ერთიანი, ეს იყო მხოლოდ ერთიანი, უკაცრავად, უკაცრავად, მათ ქმენით, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, მე ვადასტურებ რომ
ეს განცხადება ბატონ კვილაშვილის დღეს არ გაუკეთეს, განცხადება გაკეთდა სექტემბერშივე კადრების გამოძიების შემდეგ, რომ ეს კადრები გამოტანილი იყო გასათა საპორობილიდან 11 წლის სექტემბერშივე და შემდეგ ხდებოდა ადვილი არ იყო ეს ამ გატანა ვისთვის კი ბატონო განმარტავ გაიწელა დრო იმიტომ ჯერ ეგეთი მიზნებს გამარტავ გამოტანისას გამოტანილი იყო გასაჯაროებლად და არა ეს შესანახად და სავაჭრო საგნად როგორც დღეს მაონი განმარტავს და ის უნდა რომ ასე იყოს დასაჯადას თუ გამოტანილი იყო გასავრცელებლად და გავრცელდა რა მიზანზე რატომ არავინ არ საუბრობს მე ის მემეჩნია აი რაღაც დეტალებში რო ეძებინა დეტალებს არ გვემინც რატო არ გასაჯაროვდა როცა იქნი იყო მამის რეალური საშუალება და ამისი აუცილებელი გარემოპირობა შეგდი კი ბატონო. ეს არის ხო ერთიანი ხოლო ჩემზე დამოკიდებული მე განმარტე ამ საქმეში იყო ჩართული ბორის პაროლოვაც იყო ჩართული გიორგი ლომიაც რომ ეს ერთიანად და აუცილებლად ხალხი რომელიც იდგა გიორგი ლომიას უკან ეს გიორგი ლომია განმარტა თავის მასში გამოსვლაში ხო აუცილებლად თქონდა ჩვენ გადაწყვეტილი გადაგვეღოთ და გვფიქსირებინა უფრო მეტი კადრები საპროფესიო შემოწმებასთან დაკავშირებით და ეს მოახერხა კიდევაც და თაკუბიამ გადაიღო ეს კადრები და სწორედ მე ვადასტურებ რომ ამ კადრებმა აღიარებინა პრეზიდენტს სისტემური დანაშაულობის კრახი და უბრალოდ ვერ გადავიდა რომ არა ეს კადრები მხოლოდ ჩემი კადრები რომ ყოფილიყო შესაძლებელია რაღაც ეჭვი დომეს დღეს არსებობს და რომ ეს პრეზიდენტი აკულტირებს რომ საუბრობს რომ აი ეს არის დადგმული კადრები და მონტაჟებული კადრები უფრო მეტი რაღაც გასაკანი ყოფილი მაგრამ ამასაც ვერავინ დაანტკის დადგმული სწორედ ამიტომ არის მოსული დღევანდელი პატიმრები პოლიტიკური ეს დაადასტურონ არიყოს ერთეული შემთხვევა და იყოს სისტემა მური ხასიათი არ ხდებოდა მხოლოდ მერვე საპროფესიო იყო ყველა საპროფესიო ერთიანად გადადებული ერთ გავრცელებული სცენი გავრცელდა იმ პერიოდში როდესაც მოხდებოდა გავრცელდებოდა მოხდებოდა ყველა ამ პროცესის მონაწილე პირის უსაფრთხოების უზრუნველყოფა და გასვლა ქვეყნიდან ელემენტარულად გავრცელება იმ პერიოდში როდესაც იქნებოდა საქართველოსში ბორის პაროლოვა საკობიაც ლომიაც და სხვა მონაწილე პროცესის გამოიწვევდა ამ ადამიანების აუცილებლად ელემენტარულ ფიზიკურ რაღაც ლიკვიდაციას ყველაზე ძირჩ შემთხვევაში. რაც განხორციელდა კიდევაც ცდელობა იყო კიდევაც ბორის პაროლოვას მისამართით. პირველი აღიარება ჩვენება მიიღეს დათაკობიასგან მათ. გახსოვთ პირველი ჩვენება დათაკობიას აღიარებინეს. თითქოს ჩემთან ჰქონდა კონტაქტი და მე მას ვავალებდი და ეს თანხას გულისმობ, თანხის გარკვეულ თანხის სანაცვლოდ. ის შემდეგ მას ჩარტეს დაცვის პროგრამაში ინახავდა პროკურატურა, სოდი სააკაშვილის და იყენებდნენ ჩემსა და ბატონ ირაკლი ღარებაშვილის კავშირი და დასასტურებელთ ასეთი იყო სამი პიროვნება ერთი მათივე ჩანერგილი თანამშრომელი ლევან ფურცხვანიძე საპროფესიო უსაფრთხოების თანამშრომელი რომელიც მათ ჩანერგის სპეციალურად გამყარებინათ მეორე იძულებით ცემე წამების შედეგად დათაკობიას აღიარებინეს ჩვენება და მესამე მათივე წყარო იყო ნუგზარ მაჭარაშვილი მოქალაქე ბიზნესმენი რომელიც ასევე უნდათ აღიარება ჩვენება მიიღოთ თამაზელის ბარაშვილისგან რომელიც კატეგორიულ უარი განაცხადა დიმადობა მას ამისთვის რომ გასურად დაიცვათ ადამიანთა საკუთარი ღირსება და საერთოდ სიმართლე. ასევე უნდათ აღიარებინა ჩვენების მიღება გენერალ თამაზაშვილის მისამართით და მასზე მიდიოდა მუშაობა, რომ დაედანაშაულებინა და რამე ნივთი ჩაედოთ რაღაც განსაკუთრებულ რაღაც აღიარ რაღაც განსაკუთრებული ფორმით ან მოეწამლათ ან რაღაც მუშავდებოდა ღონისძიებები, ამას დაადასტურებს კიდევაც მე დროს მუშაობდა საპორტფოლიოში ბორის პაროლოვა. სწორედ ამის გამო სამსახურებელს დაატოვებინეს ერთ თუ ორ თანამშრომელს რომ მათ შესთავაზეს ჩადება გარკვეული ნივთის გენერალ თამაზაშვილისათვის რომ დაემძიმებინათ დანაშაული ეს როგორც მახსოვს იყო პავლე მაისურაძე საპურბილის თანამშრომელი მას უარყო და სამსახურო დატოვა ამის გამო რომ ას არ გააკეთებდა ამ ნაბიჯს არ გადადგავდა ანუ მიდიოდა ყველანაირად დაკავშირება წრედის შეკრა ჩემსა და ქართულ ოცნებაში და დღემდე გარკვეული ძალები პრეზიდენტის მეთაურობით ცდილობენ გააკეთონ აეს და ცდილობენ აი მიმართულებაზე გადაიყვანონ კვლავ ისევ ეს ძალიან პროცესი. ბატონო, ანუ არ არის განსხვავება მართალი, რომ მე ვიყავი წინა უნდაგი, რომ ეს პერიოდი არ გავრცელებული იყო მასალა. და მარტო მე არა, ესე იყო ერთიანი გადაწყვეტილება, ეს მარტო მეც.
ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება, ეს იყო ბორის ფარდ უსა, ეს იყო უსაფრთხოებიდან, მე მარტო მაშინ ნაყოფილი ხავი, რატომ გამოვიტანე მაშინ ისმის კითხვა. მე ეს გამოვიტანე კადრები გასავრცელებლად, ეს კადრები გავრცელდა და სწორედ აი ამ გავრცელებას ვერ პატიობს დღემდე ნაციონალური მოძრაობა. და ძალიან მადლობელი ვარ მათთვის რომ პარტიებს. ეს არის მათ ჩემი დამსახურება, ეს არის მათი რეაქცია ჩემდამი სავსებით ლოგიკური. მე მშობდი 2001 წლიდან 2012 წლამდე და კიდევ ამაზე ბევრჯერ მესაუბრია, მე განსაკუთრებით ცემა წავება მიიღო საპროფილო 2006 წლის დეკემბრიდან, როდესაც დაინიშნა ბაჩუ ახალაია საპროფილო დეპარტამენტის თავმჯდომარე. და გამიმართავ მაგას თუ შეიძლება მე განგიმართავ. თუმცა ეს ამბობს ბიუჯეტს კითხოს თუ შეიძლება როცა თქვენი თანამოაზრეები ადვოკატები საუბრობენ იმაზე რომ რომ არა პედუკაცე საზოგადოება ვერიფიკებს და ამ ამბავს და პედუკაცე პრაქტიკულად გადაარჩინა უამრავი პატიმარის ამას თუ პასუხა გუშინ განცხადება გააკეთა თინაფიდა შემა რომ არა კოლექტიური პედუკაცეები საერთოდ არ დაგვრობდით ამ პრობლემის წინაშე. იზერეთ თუ არა ის тит яр ვიცი ვერ ხედავ უბრალოდ მე ვწუხარ რომ ქალბატონ თინა ზადე დამოკიდებულება ჩემს მიმართ მე მინდა რომ ქალბატონ თინა გაეცნოს გულდა სმით ამ განაჩენს და მთლიან ამ საქმის მასალებს და თუსადმე დაინახავს უბრალოდ მე ვიცი ქალბატონ თინა გამოსილი იურისტია თუსადმე დაინახავს ჩემს ბრალეულობას და დაელაპარაკოს გაიცნოს აი ბრალდებული ჯავრდებულები ყოფილი პატიმრები ყოფილი პატიმრები მათთან გაიაროს კონსულტაცია და შემდეგ ისაუბროს ძალიან დიდ პატივზე ამადამეს როგორც იურისტ და მჯერა რომ უბრალოდ ხოც ამას მარტო მე არ საუბრობ, ეს ხალხი ეს მარტო მე ნუ დამაწერ, მომაწერ თუ ვეთქვი ქალბატონ თინას პარტიას 0%-დან ის აქვს ახარი ჩემი სა რა ქვია. და ახლა უბრალოდ ქალბატონ ელზა ისაუბრებს. მოგესალმებით პატივცებულო მასმედიის წარმომადგენლებო, უდიდესი პატივისცემით თქვენდამი და ამ სტუდიისადმი, რომლის ხელმძღვანელიც გახლავთ, ჩემთვის ძალიან პატივსაცემი ადამიანი. მე არ გახდით იმ დროს საქართველოში, როდესაც განაჩენი დადგა, ვიყავი საზღვარგარეთ და სულ მქონდა სურვილი და მინდოდა რაიმე შეფასება მეც გამეკეთებინა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თავიდანვე ეს განაჩენი გახდა რაღაცა მსჯელობის საგანი. თუმცა შემდეგ მინელდა ეს ტალღა და შემდეგ რატომღაც ისე ზედაპირზე წამოვიდა ეს თემა. ჩემთვის შეიძლება გასაგებია, მაგრამ ეხლა არ მინდა ხაზი გაუსვა იმ პოლიტიკურ თამაშებს, თქვათ იმ რაღაცა ინტერესს რომელიც გააჩნიათ პიარებს, პიარის სპეციალისტებს, რომ რომელი თემა წამოიწიოს, რატომ და ასე შემდეგ, ეს უკვე ჩემი საქმე არ არის, თუმცა მე აქ ვხედავ რაღაცა ელემენტებს იმისას, რომ რაღაცა თემამ რაღაცა შეიძლება დაფაროს და აქედან გამომდინარე არის თემები, რომელიც არის მარაგში წამოვწიოთ და საზოგადოების ინტერესი გადავიტანოთ ამის მიმართ. მე არ ვაპირებ არანაირი პოლიტიკური განცხადების გაკეთებას, არანაირი უფლებამოსილება და არც ისე იგი არ გამაჩნია სურვილი საამისო. მე მხოლოდ მინდა ვისაუბრო იმ შტაბეშტილების შესახებ, რაც ამ საქმეზე მუშაობამ შემიქმნა მე როგორც ერთ რიგით მოქალაქეს. დავიწყები ქიდან, შეიძლება ცოტა ხანგრძლივი იყოს, მაგრამ მინდა ეს მოისმინოთ და ვთქვა ერთხელ ამ საქმის დასასრულს, რომელიც ძალიან ხანგრძლივი და შრომატევადი იყო. თავიდანვე პირველ ნაბიჯებზე ჩემი, როდესაც ჩავერთი ამ საქმეში, ჩვენ გვაქვს უყოლა ურთიერთობა საზოგადოებრივ სოციალურ ქსელებთან და იყო თავდასხმა პირდაპირ, რომ შენ არ გწხვენია, რომ იცავ ჯალათებს და ასე შემდეგ. აქ მე ჩემი პასუხი იყო ის, რომ რა თქმა უნდა, ეს არის სასაცილო არგუმენტი, ადვოკატის ფუნქცია და ადვოკატის ინტერესის საგანი არ არის მისი დასაცავი პირი არის თუ არა ბრალდებული ამა თუ იმ საქმეში, მისი კვალიფიკაცია სწორედ იმაში გამოიხატება, რომ თუნდაც ბრალდებულ პირს რაღაცა ფორმით შეუმსუბუქოს ესე იგი მოსალოდნელი მსჯავრი და დაიცვას მისი კონსტიტუციით და კანონით დაცული უფლება ჰქონდეს დაცვა. აქედან გამომდინარე სულაც არ გძნობდი თავს უხერხულად. მას შემდეგ რაც ჩავიხედე საქმის მასალებში, მას შემდეგ რაც გავეცანი ღრმად და დეტალურად, არ მინდა აქ ახლა ძალიან გული მткиვა, რომ ხანდახან არის სიტუაცია, როცა ჩემი დასაცავი პირები ვარდებიან თავის მართლების მდგომარეობაში. სამართლებრივად არანაირად არ არის მოსაწონი და არ არის დასაშვები ბრალდებულმა პირმა იმართლოს თავი. ბრალდების მხარეა ვალდებული და მიდასტუროს მე ჩემს მიერ ჩადენილ დანაშაულს და არა მე ვადასტურო, რომ მე და ნაშაული არ ჩამიდენი.
საქმესთან ახლოს. დია. არა, არა. გაშვება არ არის გენოცვალე, მთავარი თქვენც რომ გაიგოთ, ის არის მთავარი. ეხლა მე მივდივარ უკვე კონკრეტული საკითხებისკენ. მას შემდეგ რაც ჩავერთემეთქი საქმეში, მე დავწმუნდი, რომ ჩემს პრაქტიკაში ეს არ არის შემთხვევა, როდესაც მე ამა თუ იმ მიზეზით და მხოლოდ იმიტომ რომ ვარ ადვოკატი, ვალდებული ვარ დავიცვა აი ამ ორი ადამიანის ინტერესი. ეს ორი ადამიანი ნამდვილად იმსახურებს არათუ დაცვას, მადლობას მთელი ქვეყნისაგან, რადგან ამ ორმა ადამიანმა გასაგება წერია განაჩენში სიცოცხლის რისკის ფასად უანგაროდ გადაარჩინა მომავალში ათასობით და ათიათასობით პატიმარი წამებისაგან. თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით, თუ რატომ გახანგრძლივდა ეს პროცესი? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი დაიწყო დაუყოვნებლივ მას შემდეგ, რაც ციხეებში, ანუ ლადო ბედუკაძის მხრიდან ინტერესი რომ ხილებულიყო ეს დანაშაული, დაიწყო დაუყოვნებლივ მას შემდეგ, რაც ამ დანაშაულმა სისტემური ხასიათი მიიღო. პირველ ეტაპზე ლადო ბედუკაძეს უკვე ცნობილი ფაქტია, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა თქვენს წინაშე განვაცხადო, რომ ურთიერთობა ჰქონდა გაზეთ ასავალ დასავალის ჟურნალისტთან, ზაზა დავითაიასთან, რომელსაც აწვდიდა კონკრეტულ ინფორმაციებს, კონკრეტული წამების ფაქტების შესახებ და ეს ინფორმაციები პრესაში ქვეყნდებოდა ასავალ დასავალში. თუმცა გარდა ამ ინფორმაციებისა, უფლება დამცველები და ათასი ვინმე კიდევ გუშინ მოვისმინე წამების ხრუბთან არასამთავრობო ორგანიზაციაში სხვაგვარი, ყველა თურმე ამას ლაპარაკობდა, სახალხო დამცველი ამას ლაპარაკობდა, ჩვენც ვამბობდით ამას ადვოკატები და ჟურნალისტები, თუმცა ამას რეაგირება არ მოხოლია. აი ამის შემდეგ გადაწყვიტა ლადო ბედუკაძემ, მას რა თქმა უნდა თავიდანვე იქნებ შეეძლო რაღაცა მოეფიქრებინა და როგორც მერე გამოიტანა ეს კადრები, თავიდანვე კადრები წამოეღო. მაგრამ ეს იყო, წარმოგიდგენიათ, სიცოცხლის რისკის ფასი. ადამიანი შეეცადა ჯერ სხვა გზით, უფრო ნაკლებად რისკიანი გზით ემხილა, არ გამოვიდა. ერთ კითხვას გაცრავად, ერთ კითხვი ვისაჟელი თქვენ თუ უგუნეს მადლობას მოვახსენებ ამისთვის. გაზეთ ასავალ დასავალის რედაქტორს ლაშა ნადარიშვილს და დავითაიას, რომელიც მართლა უანგაროდ, მართლა მენდობოდნენ და აქვეყნებდნენ მასალებს, რომელსაც მე ვაწვდიდი. ეს არ იყო ისეთი გამოქვეყნებული სრული მასალები. ეს ამის დადასტურება მე დოკუმენტებზე შემიძლია მიწოდებული მასალა, ასევე შეუძლია დავითაიას ეს მასალა ყოთ იმ პერიოდში რომ გამოქვეყნებინა ბატონ დავითაიას, ყოთ გადამოწმების საშუალება მას არ ჰქონდა და აქვეყნებდნენ მხოლოდ ისეთ მასალას, რომელიც უბრალოდ შემდეგ დასტურდებოდა და შემდეგ ეხლა რაც შეეხება კადრებს. ერთი წელი რატომ დაიკარგა? ესე იგი კადრები გამოვიდა, ადამიანი ეძებს საშუალებას მარტოა ამ სისტემის წინაშე, რომელმაც ერთ ხელის ერთი დადებით შეუძლია გასრისოს არამხოლოდ პირადად თვითონ მისი ოჯახი და გაანადგურო და ეხლა იცით რა, გმირობა ერთია საკუთარ თავზე, როცა შეიძლება გაწირო თავი და იფიქრო რომ მე თუ მომკლავენ, მაგალითად ბორის ფარულავას, რომელსაც არ ყავს ცოლშვილი, თავი ქონდა გადადებული. ადამიანი მეუბნებოდა რომ დედა ჩემს უთხარი, ერთადერთი შვილის პატრონია მისი მშობლები, აიყვანონ შვილი, მე შეიძლება მომკლან, ამიტომ უპატრონოები ნუ დარჩებიან. და როდესაც ბორის ფარულავა აცხადებდა რომ მე ვეძებდი თანამზრახოს თუ ვის შეიძლებოდა გადაიღო каранტინის დაშლის კადრები, მან განაცხადა რომ მე არჩევანი დათა აკობიაზე გავაკეთე მხოლოდ იმიტომ რომ დათა აკობიას არ ყავდა ოჯახი და ცოლშვილი და არ გავაკეთე ლევან ფხალაძეზე, რომელსაც ყავდა პატარა შვილი და ოჯახი, თუმცა შეიძლებოდა ლევან ფხალაძე ყოფილიყო აკობიას ადგილად. დიახ, მე ვიცი რომ მაშინ ბატონ ვლადიმერს და ბატონ ფარულავას მაშინ არა, მე არა, არა, არა. ერთი წამით, ერთი წამით მე გეკითხებ, მე გიყვები თანამიმდევრობით, გამოვიტანე კადრები დღეს და დღეს ვგავარ მარტო. ვეძებ ადამიანს და აქ ერთი წამით აქ ორგვარი კამერები არსებობს. ერთი დიახ, ორი კამერა არის, ერთი რომელიც ციხის ადმინისტრაციამ დაურიგა მორიგებს და დაავალა რომ ყველა ის ფაქტი, რომელიც ადამიანის მაკომპრომეტირებელი იყო და ეს რისთვის ჭირდებოდა თქვენ კარგად იცით, ყოფილიყო გადაღებული. ეს ლადო ბედუკაძეს არ შეუტანია ამ ხელა კამერა და იქ ამას ვერც გააკეთებდა ეს. აქ ლაპარაკი იმაზე რომ შემდეგ გადაღებული კადრები მოიპარა. ეს კამერა იყო ნებადართული, თუმცა მას შეფარვით ჰქონდა ასეთი დანიშნულება რომ თითქოს და პატიმარი თუ შემოვიდოდა დაზიანებით ციხეში, ესე იგი თქვა წინასწარი დაკავების საკნიდან, რომ ციხის ადმინისტრაცია არ დაბრალებოდა, გადაიღოთ ეს, თუმცა კამერა გამოიყენებოდა სულ სხვა დანიშნულებით. ეს ფაქტობრივად ეს დავამატებს სასამართლოს მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ძალიან აი პროცესის მონაწილე ვიქნა მიმართ რა. ახალგაზრდობაში არის აზრი, აი ლოიალური, საჯელია
მეც ვეთანხმები, რა თქმა უნდა, ლოიალური საჯელია იმ პირთან, მართ ვინც წამებაში კერდობდა მონაწილეობა და წამებდა პატიმრებს. 3 წელი და 6 თვე და 6 წელი და 9 თვე არის მაქსიმუმი, აი არის ის საჯელი, რომელსაც პირებენ იმ საფუძველზე და ის ადამიან რომელიც ინიკურად იმყოფებოდნენ პროცესზე და იყო თვით პროცესის განმავლობაში ნებისმიერ მომენტში შეუძლია და ადასტურა როგორი რაღაც კაბადრული სახეები შესრულებოდნენ პროცესებს, როგორც კორნალიძეს და ქუჭულას დირექტორს მე 3 წელი და 6 თვე ის უმაღლეს საჯელი. რა თქმა უნდა, ამაზე იმოქმედა 1 ოქტომბრამდე ჩადებულმა დანაშაულმა და 1.4 დღე გაუნახევრდა და შემდეგ შეკრებითობა გაუკეთა და ყველაფერი ჩავიდა 3.6-მდე. მაგრამ თავი რაც მოსამართლე შეკვეძე, ჩემს აზრით შეცდომა დაუშვა ამ პროცესში. ეს იყო რომ ორ ადამიანს ძალიან პროცესში ჭაჭიას და ელბაკიძეს, რომელიც თითქოს და მონაწილეობდნენ ცემის პროცესში, შეუცვალა გადაუყურებელი მუხლი და ეს არის სისხლსამართლეში 375-მდე მუხლი. ანუ დანაშაული შეუტყობინებლობა მე მაინტერესებს სექტემბერში ისთვის უნდა შეეტყობინები და ჭაჭიას და ელბაკიძეს ეს. მათ ვერ დაუმტკიცდა სამებაში მონაწილეობა ცემად პატიმრების ცემობანში მონაწილეობა გადაუყალიბდა მოსამართლემ ბოლო მომენტში ამის დანაკვეთში მოიცი რომ ადვოკატებმა ჩაატარებენ ბრიფინგს და აუცილებლად იგი პერამში სახე. და ერთი პრეზიდენტი და ერთი კიდევ მთავარი მოწმობა გონდოში გავანოსე ორგანიზაციის ჩამოყალიბება უბრალოდ მე მინდა რომ იცოდეს საზოგადოება რას ვაპირებ მომავალში ძალიან მე ამას არ ვაპირებდი ასეთ რადიკალურ ნაბიჯს გადადგმას და ასეთ მიმართულების მიცემას ჩემს საქმიანობისას. აქვს ასეთი იდეა ჩამოყალიბებული ორგანიზაცია რომელიც იქნება საზოგადოება რომელიც იქნება საზოგადოებრივი მონიტორინგის ფუნქცია ძალოვან სტრუქტურებში სტრუქტურებზე რომელიც გააკონტროლებს ნებისმიერ დარბობას ადამიანის უფლებებისას რაც კი მოხდება საქართველოს ძალოვან უწყებებში საჯარო საჯარო სისტემაში პოლიციაში და რაც იწლება ძალოვან სტრუქტურებად ასეთ ორგანიზაციებში ნებისმიერ უფლებებისაც საქმნელოს სული შეუძლია და დამიკავშირდეს შეიძლება ვისაუბროთ ერთად გავიაროთ ძალიან ეს მომენტები ჩამოყალიბოთ რეალურად ნებზული ორგანიზაცია და არის ტრაფაიტო რომელიც დღეს არის და პოლიციონ ექსპერტები არიან ამას განსხვავებით საწესო პოლიციის ნებისმიერ თემაზე ეკეთებინ დასადებს ჩემი თანამოაზრე ამ საქმეში ეხლავე ვიტყვი რომ იქნება ბატონიძაძე დავითაია მე მასთან ერთობული მაგ თანხმობა ასევე მაგ სხვადასხვა პიროვნებთან მოლაპარაკებები რაღაცა თემასთან დაკავშირებით და ამდულად მაქნებას უთუ ამიტომ შეიძლება ამ პროცესში ეს იქნება რეალურად მებრძოლი ორგანიზაცია რომელიც დაიწყოს ძალოვან უფლებებში არა მარტო საჯარო უფლებებში თქვა პატიმრის თანამშრომლის უფლებებს პოლიციაში დაზარალებს ეს არ იქნება ეს ამით მე ფაქტიურად დაუმტკიცებ საზოგადოებას ჩემს როლს და ჩემს მიზანს ძალიან სამ კადრების გამოტანისას და კადრების გამოტანის პროცესში თუ ვიმეს დღეს კიდე არჩია ბატონო თუ შეიძლება იქნებ ჩაინიშნოთ თქვენი საქმელი და დავასრულოთ ერთი აზრი, იმიტომ რომ დაიბნება ჩვენი საზოგადოება. ჩვენ ვიყავით იქა რომ არსებობს ორი ორ მოკლედ რომ შევაჯამოთ, ლადო ბედუკაძემ, როდესაც გამოიტანა კასეტები, ეს ადამიანი აი ამ მტკიცებულებებთან იყო მარტო. და იმ სასტიკს სისტემასთან რომელიც ამტკიცებულები იმის გამო რომ მან ეს მტკიცებულებები მოიპოვა სიცოცხლის რისკის ფასი იყო მისთვის ნებისმიერ ადამიანთან მისულიყო ნებისმიერ ჟურნალისტთან მოსულიყო რადგან არ ქონდა მას იმისი გარანტია რომ ეს ჟურნალისტი ვთქვათ ან იმის გამო რომ შეეშინდებოდა ან იმის გამო რომ რაღაცა სხვა მისე ერთ სიტყვით ეს საქმე ჩავარდებოდა ჭალებში რო ვთქვათ ადამიანი ეძებდა სანდო დასაყრდენ ძალას, რომელთან ერთადაც ის ამ საქმის ბოლომდე მიიყვანდა. როგორც გაირკვა, ის დაუკავშირდა გიორგი ლომიას და სექტემბერში მას გადასცა ეს კადრები. თუმცა გიორგი ლომია თავადაც ხომ იყო ადამიანი, რომელსაც ჰქონდა აბსოლუტურად საღად შეფასებული რეალობა და მასაც ფიქრი ჰქონდა იმისა, რომ შესაძლებელია მე და ლადო ბედუკაძე მხოლოდ ვერ გავწუდეთ ამ დანაშაულის ხილებას. შესაბამისად გიორგი ლომია ეს ამბავი თქვა იქ სადაც თქვა, ანუ ობიექტივში. შეიკრა გუნდი, ხო? პრაქტიკულად, რომ სადაც არსებობს გეგმა, ხო? ამაზე 1000ჯერ თქვა ქალბატონმა ირმაინაშვილმა. ამ გეგმის, ანუ საქმე გაკეთდა, საქმეში ყველა თანაბარი მონაწილეობა მიიღო მეტნაკ, არ არის მეტი დანაკლებზე და საქმე გაკეთდა მხილებული იქნა სისტემა. თუმცა ამას დაშჭირდა დრო. როდესაც ქალბატონი ირმაინაშვილი საუბრობს რომ ამას დაშჭირდაო ხარჯებიო, დიახაც ბატონო, მან განმარტა სასამართლოზე, სასამართლოს წინაშე, რომ ეს ხარჯები არანაირად არ იყო დაკავშირებული ლადო ბედუკაძის
პირად მოთხოვნილების დაკმაყოფილებასთან, არანაირად ჰონორართან და რაიმე სხვა ანაზღაურებასთან, ეს იყო ხარჯები გამგზავრების საზღვარგარეთ და გეგმა იყო რომ არამხოლოდ ლადო ბედუკაძე ბორის ფარულავაც უნდა წასულიყო და აი ამას ორგანიზება ჭირდებოდა და დახარჯულია ეს თანხები რა თქმა უნდა. არც თუ დიდი, მაგრამ არც თუ მცირე, სავარაუდოდ, ხო? მაგრამ ეს საქმე ქალბატონი იმა ირაშუს პირადად მევკითხე პროცესზე და მან განაცხა, ქალბატონო ირმა, შეგიძლიათ მითხრათ, რომ ეს თანხა, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ცოტა თუ ბევრი დაიხარჯა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს უნდა და ლადო ბედუკაძეს. არა, მან დაადასტურა ეს საქმე, ეს თანხა დასჭირდა საქმეს, რომელიც ფაქტია, რომ დასრულდა. წარმატებით. არაფერი აღარ მოხდა, არაფერი. ბატონო, მე გავხსენ პასუხს, რა მე მოხდა ის, რომ დღევანდელი პრეზიდენტი დუშმორეული გამოდის და ყოველ ეს შეხვედრაზე გუშინაც კი სტეფან ფულესთან საერთოდ რაღაც უმის ამართოთ ისურის სიტყვას და ყოველთვის ვერ მოუნელებია და ვერც მომინელებს პირობას ვაძლევ სანამ იქნება პრეზიდენტი. მე დაარწმუნებული ვარ თავის ხელით ჩაიცნობს გიჟის ხალხს, უფრო ძალიან დიდი მადლობა. არ მინდოდა შევწვა მიყენერ, მაგრამ არ ჭიროდა მაყენებს იმის საპასუხო ჩვენ აუცილებლად მე დადოთ, ჩემი ადვოკატი შევიტან წარჩელს სასამართლოში პრეზიდენტს დაგაშვეთ და ამტკიცოს, საიდან მიგდოთ თანხას, რა კავშირები ქონდა ბატონ ბურჯანს, რა კავშირები ქონდა დღევანდელ კოალიციასთან ქართულ სამასთან დეტალურად და შემდეგ ისაუბროთ შენ სიმაზე ბრალეულობას და მეორე დეტალი, ხა დეტალებში თქვენ რაღაც სხვა მიმართულებით მიდიხართ, მაგრამ არ აინტერესებს საზოგადოებას ვინ აწამა და რატომ აწამა და ვინ არის ეს ადამიანი რაც აწამა ბორის ბარლოვას საპრობილეში და რატომ არ გადაიღო ვიღაცა მის კადრები ის ბორის ბარლოვას წამების რატომ არ გამოიტანა და აჩვენა საზოგადოებას დინახავ თქვენ რომელიმე ცხრილი დაძრობის კადრების სცენები სადმე და ეს გავრცელებული და როდის აწამეს 2012 წლის სექტემბერში 18 სექტემბრიდან 18 დღე იმყოფებოდა გაურკვეველ ადგილას, ეს იყო კაპეზე, სამართველო ან ნებისმიერ რომ არის ეს ადამიანი საკუთრებოდა. 18 დღეს განმავლობაში ამადენი მიდიოდა ცემა და წამება. მხოლოდ ერთი მოტივით, როგორმე ეღიარებინა და ედასტურებინა ფაქტი, ჩემი და ბატონ ეგაკლის გარეშე. გამოგონილი ფაქტი. ხო, რა თქმა უნდა, ჩემი ბატონ ეგაკლის გარეშეშვილის, გენერალ თამაზაშვილის, თამაზელის ბარაშვილის და შემდეგ უსახელებდნენ სხვადასხვა პიროვნებს, რომლებიც დღემდე არ ახსოვს. რატომ არამინარ გადაიღო და გამოიტანა? ან რატომ სხვა მარ გამოიტანა? სხვა საპრობილიდან. ყველა საპრობილიაში ხდებოდა ეს გადაღება, განმარტა სასამართლოსე თავმჯდომარის მოადგილემ ნათლად განაცხადა მიცამო ჩვენებაში. ყველა საპრობილიაში ხდებოდა გადაღება. თუმცა მაგ გადაღება სხვა ვექტორებს ინიშნება, მიუთითებს რომ ეს გადაღება იყო სხვა მიმართულებით თითქოს და უსაფრთხოების დაცვის მიზნით, მაგრამ ან ის კადრები სად არის მაშინ გადაღებული, ხო? თუ სხვა მიზნით ემსახურებოდა ის კადრები დაცვის დევანდელმა დეპარტამენტმა თუ აქვს მე ვამკვიდრებ, რომ ყველა საპრობილიაში ხდებოდა გადაღება, თუმცა ეს კადრები არის დამქრალი, მე ამაზე ალბათ გავაკეთე განცხადება, კადრები აღარ არსებობს. თუ გამოჩდება ძალიან კარგი იქნება, თუ იქნება სისტემა გაწმენდილი. ბატონო სუბარმა განმარტა ამ შესახებ მინისტრმა, რომ იცით, ერთიან ყველა დათანხმება ვერ მოხდება და მე ჯერა რომ ერთიანად დაშვება და 5000-იანი კოლექტივის იქ ერთიანად გასუფთავება გაწმენდილი. მიდის პროცესი მიმდინარეობს და ხდება გამოვლენა დამნაშავეების მის რეგულარულად მოაწერო პატრონების ზემოწამებაში. იცით რა მე შემიძლია აი თქვენ წარმოგიდგინოთ და შეგიძლია დააფიქსიროთ. შეგიძლიათ ბატონო ბორის მომზადეთ, ბატონო ბორის მომზადეთ. აქეთ გადამზადეთ. უბრალოდ დაინახეთ საზოგადოებას და ნახოთ ერთი ადამიანი ვინ იყო ერთი ჩემს გორჩი მისი დგან ერთად ერთიც მეორეც ვინც არის კი თქვენ ხართ ხო მარტო ბატონო? მოდი მომწან, მოძალ, თქო, ნახოთ ერთ საზოგადოებას, პატიმრები და მოდი. დაინახონ უბრალოდ ერთ ეს ადამიანები უკან ჩერთა ერთად, ვის აქვს რომელი პატიმარს აქვს პრეტენზია, რომელი ჯარდებულს აქვს, დავდებულს აქვს პრეტენზია. ბატონი ბესო ხუბოა და ბატონი ბორის ძულია და კიდე ადამიანები. აქ ასევე შეიძლება ბატონო ის ორძანი რა თქმა უნდა. ვიჯარდებულები არის და აქ ის აი მაგასთან დაკავშირებით მოგახსენებთ. ცინაოდა შეთა საუბარი ის არის ძალადობით მიღებული. აი დღევანდელი ჯარდებულები გუშინდელი ჯარდებულის საჟეს იყვიდენ და კითხეთ ეს არავინ უროდ მე ჩემი სტატუსი შეგვიდა რომელს განავრცელი მოგახსენებთ და ვინც ჩვენ წინააღმდეგ საუბრობდნენ? აუცილებლად მოგახსენებთ ყოფილი სამჩელი და იყვის საჩელი. და ინტერესი ქონდათ ეს და ბატონ ოქროპირიძესთან დაკავშირებით არ მინდოდა ახლა თემას შე არა ნამდვილად განგიმარტავთ. ბატონი ოქროპირიძის წინააღმდეგ მე როგორც განვაცხადე, როგორც კი გაჟღერდა ეს ბრალდება, მე მაშინვე დავპირდი მას, რომ შევიტან საჩივარს თრუდასმენის მუხლით და მობძანდი და დაამტკიცე მეთქი, რომ ეს არის ნამდვილი და გამოგონილი სიუჟეტი მოყვა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასეთი გახარებული კაცი არ მინახავს, გამოუპატიურესო ყვებოდა ძალიან ბედნიერი სახით. ბასტიმო და ასე კიდე თითქოს და ბორის ფარულავაც იყო ჩართული. მე შევიტანე საჩივარი, ადამიანი გაიქცა ქვეყნიდან.
გაიქცა ქვეყნიდან დატოვა საქართველოს საზღვრები და ცოტა ხნის შემდეგ პროკურატურაში, არ ვიცი შემთხვევით, არ ვიცი შეგნებულად, ბატონი ოქროპირიძე გამომეცხადა გამარჯობა თუ მითხრა. ოქროპირიძეს მოვიკითხე, რა თქმა უნდა, როგორ ბრძანდები, რა კარგია, რომ გამოჩნდი მეთქი სარჩელი შესაჩივარი შეტანილია და ძალიან კარგია, რომ აქ ხარ. ოქროპირიძემ ცრემლების ღვრით მომიხადა ბოდიში, პროკურატურის ფოიეში და მთხოვა შემახვედრე თუ შეგიძლია ბედუკაძეს, რომ მოუხადო ბოდიშიო. მე მაიძულესო, გამეკეთებინა ესო. მე უთხარი, თუ გაიძულეს, ძალიან კარგად იცი ჟურნალისტების გზა, ტელევიზიების გზა, მიბრძანდი და განაცხადე მეთქი. მან ეს ვერ გაბედა. არ ვიცი, მე ჩემი საქმე ეს არ იყო. აი ახლა ორი დაახლოებით 1-3 თვის წინ. შემდეგ შემომჩილა ბატონმა ოქროპირიძემ, რომ მის ასეთი უღირსი საქციელის გამო ის მოიძულა ოჯახმა, გამოუშალა დედამ სახლიდან, დარჩა უსახკარო და ასე შემდეგ. ძალიან შემეცოდა ადამიანურად და უთხარი. კი ბატონო, თუ აგერ აღძრულია ეს შეტანილია განცხადება პროკურატურაში, მიდი აღიარებითი ჩვენებით, ჩააბარე ჩვენება და თქვი ვინ გაიძულა, ოღონდ კიდე ხელახლა ცილის წამებას ნუ დაიწყებდა, ვიღაცებზე ცრუ დასმენას ნუ განახორციელებ, თუ კი შე რეალური მტკიცებულება გაქვს, რომ ვინმემ გაიძულა, დაასახელე გამოძიების წინაშე და მე გაძლევ პირობას, როგორც ადვოკატი დაგიდგები გვერდში მეთქი. შემდეგ ბატონ მოკროპირიძემ, არ ვიცი რა გადაწყვეტილება მიიღო, აქვე მინდა პროკურატურის გასაგუნა თქვა, რომ ასეთი საჩივარი შეტანილია არა ერთი ჩემი მხრიდან, თორემ დავპირდი ყველას, ვინც ანალოგიურ ცრუ დასმენას განახორციელებდა, ყველას უჩივლებდი და ყველა ვუჩივლე, თუმცა საჩივრებს ძვრა არ აქვს, ერთი ნაბიჯი წინ არ წაწეულა საქმე და მე ძალიან მაინტერესებს, ესე იგი, რას აპირებენ ამ მიმართულებით. შეიძლება მე მაქვს ინფორმაცია, რომ 1 ოქტომბრამდე საძლოა მას შემდეგაც იყო გარკვეული სახის პატიმრებზე გარკვეული პირებიდან ზეწოლა, რომ მათ ხელი დაედოთ ბლადო ბედუკაძესთვის, ბორის ფარულავასთვის და დაეწერათ ისეთი ჩვენებები, რომ თითქოს და ისინი იყვნენ ჯალათები. ზოგმა გაუძლო ამ ზეწოლას, ზოგმა ვერ გაუძლო ამ ზეწოლას. აი თუ კი ვინმე გამოვლინდება და ანუ ვერ გაუძლო ამ ზეწოლას, ანუ გამოვა და იტყვის, ასე არ არის იტყვის. კიცებულებაა საჭირო და სისხლის სამართლის კანონმდებლობა ითვალისწინებს ცრუ დასმენისთვის პასუხისგებლობას. მე რადგან პრეცედენტი შევქმენი, მე ვთვლი, რომ ერთი გამოჩნდა ბუჩივლე, მე რა რომ საჩივარი არ დაძრულა, ის საჩივარი ვერსად ვერ დაიკარგება, ოდესმე დაიძრება. კიდევ გამოჩნდება ბუჩივლე. დაგვაბრალა ბატონმა პრეზიდენტმა აბსოლუტურად ციდან მოტანილი და მხოლოდ მის წარმოდგენაში არსებული რაღაცა ფულის აღება და ასე შემდეგ. ძალიან მალე მას ვიხილავ სასამართლოში მოპასუხის სახით, ჩვენ გაგვაჩნია მკიცებულებები, რომ ეს ასე არ მომხდარა. წარმოადგინოს მან მკიცებულებები, რომ ეს ესე მოხდა. არანაირი რანგის ადამიანს, დაწყებული ოქროპირიძიდან, დამთავრებული საქართველოს პრეზიდენტით, არ დავტოვებ თუ რეაგირებოთ, რომ არ მოვთხოვოთ პასუხი იმ ცრუ დასმენების, იმ ცრუ ბრალდებებისათვის, რომელიც განხორციელდა ამ ბედუკაძის წინააღმდეგ, თუნდაც ბორის ფარულავას წინააღმდეგ, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ ეპატიათ, რომ ამხილეს სისტემური დანაშაული. მე განვაცხადე და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის გახლავთ ტესტი, ერთგვარი ტესტი. თუ კი ადამიანი ნებისმიერი, ჩემი შვილი რო იყოს, ჟურნალისტი იქნება ის თუ ნებისმიერი საზოგადოების სხვა წევრი, აღშფოთებულია. ახლა ერთია, რომ გაინტერესებს დეტალებში ჩაიხედო და ინტერესის საგანია შემთთვის და აქეთაც ის მენ იქითაც, რომელიც გამეტებით, კბილებით იბრძვის, რომ ეს განაჩენი და დააყენოს კითხვის ნიშნის ქვეშ, ჩემთვის არის ტესტი. აი ამ ადამიანს აუცილებლად დიდი დისკომფორტი შეექნა, იმით, რომ ეს დანაშაულური ძლევრივი სისტემა დაანგრია ამ ორმა ადამიანმა იმ დიდ პოლიტიკურ ძალასთან ერთად, რომელმაც დაანგრია. ასე რომ ეს არის ცალსახა. რაც შეეხება თავად განაჩენის კანონიერებას, ძალიან მინდა რომ ეს იცოდეთ. გუშინ გაჟღერდა, რომ არის არადამაკმაყოფილებელი არასრული არგუმენტები წარმოდგენილი. ჩვენ საქმეს რო გაიხსნა თუ არა წინა სასამართლოს ხდომა, პირველ სავეცხნომაზე განვაცხადეთ და შუა მდგომლობა დავაყენეთ და გვინდოდა, რომ ყოფილიყო ხდომა ღია საზოგადოებისთვის. ჩვენ მე ვლაპარაკობ ბორის ფარულავას და ვლადიმერ ბედუკაძის ინტერესების დაცვიდან გამომდინარე. ჩვენ დასამალი არაფერი ქონდა და პირიქით ჩვენი ინტერესი იყო საზოგადოების
მაღალ ინტერესთან გამომდინარე დასწრებოდა ამ სასამართლოს კდომას, ვისაც სურვილი გააჩნდა, მაგრამ პირველი სასამართლოს კდომა წინა სასამართლოს კდომა ვაჟა ფუხაშვილმა გამოვიდა და პირდაპირ ამით დაიწყო, დამჯდარი არ იყო სკამზე, პირდაპირ განაცხადა, რომ დახურულია კდომაო, თანაც ისეთი დოკუმენტით ეს გამოცხადა, რომელიც არ საჩივრდებოდა, ანუ ეს წინა სასამართლოს კდომა დაიხურა. შემდეგ გადავედით არსებით განხილვაზე. ანალოგიური შუამდგომლობით მიმართეთ ისევ სასამართლოს დავაყენეთ მოთხოვნა, გაიხსნა სასამართლოს კდომა. ჩვენ გვესმის, რომ არსებობს იქ ადამიანის პირადი ცხოვრების შემცველი ინფორმაციები. შესაძლებელი იყო დახურულიყო ნაწილობრივ, დახურულიყო მხოლოდ ის ნაწილი, სადაც შევეხებოდით ისეთი მოწმის დაკითხვას, სადაც გვექნებოდა ასეთ საკითხებზე მსჯელობა. დანარჩენ საკითხებში დაუშვათ სხვა მოწმები, 150-მდე მოწმე დაიკითხა, ციხის თანამშრომლები დაიკითხნენ, რატომ იყო დახურული ეს კდომა და რატომ ვერ გაიგო საზოგადოებამ, რომ გამოძიება არის არასრული და ზერელე და თუ არ არსებობს საკმარისი მტკიცებულებები ჩემი დასაცავი პირების უდანაშაულობის სამტკიცებლად, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ არასრული და არაობიექტური გამოძიების შედეგი. მე შეგახსენებთ, ქრონიკა პლუსი გაზეთი არსებობს საკმაოდ სერიოზული, სადაც იბეჭდებოდა ცოტა ხნის წინ გასვიანების საგა, ასეთი მასალა, თორნიკე გასვიანი. აი ერთ მაგალითს მოვიტან. იმ კადრებში, რომელიც მოიპოვა ლადო ბედუკაძემ, ჩანს ადამიანი და დადგენილია ვინ არის ეს ადამიანი, თორნიკე გასვიანი, რომლის მიმართაც განხორციელებულია არაადამიანური მოპყრობა, წამება და ყველაფერი. და თორნიკე გასვიანი დაზარალებულათაც არავის უცნია, მოწმის სახითაც კი არ არის დაკითხული. ეს არის სრულყოფილი გამოძიება? აქედან გამომდინარე, თუ კი ვინმე ლაპარაკობს არასრულ ინფორმაციაზე, ეს არის არასრულყოფილი გამოძიების შედეგი. რაც შეეხება ერთი წამით, თუ შეიძლება, რაც შეეხება პასუხისგებლობას, ვის შეეძლო მიიღო ესეთი გადაწყვეტილება? გუშინ გაჟღერდა ასეთი ინფორმაცია, რომ ქალბატონმა ეკა ბესელიამ განაცხადა, რომ ეს უნდა გაეკეთებინაო სასამართლოს, თუ კი იქ იყო არასწორი კვალიფიკაცია და არასწორი მოთხოვნა ამ პროკურატურის შუამდგომლობაში. იცით რა არის? მე ვამბობ, რომ ძალიან სწორი და სამართლებრივი გადაწყვეტილება მიიღო არჩილ კბილაშვილმა, რომელსაც მას კანონი აძლევდა. მან გაითვალისწინა მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და საზოგადოების დაკვეთა, რომელიც სულაც არ გახლავთ, დაისაჯოს ლადო ბედუკაძე და კაცი, რომელმაც ათასობით პატიმარი მომავალში წარმოებას გადარჩინა. რაც შეეხება მოსამართლეს, მას რომ ძდომებოდა, რომ პროკურატურის ეს გადაწყვეტილება შუამდგომლობა არ დაეკმაყოფილებინა, მასაც არ გააჩნდა საფუძველი, იმიტომ რომ არსებობს 70 პრიმა მუხლი, სადაც წერია, რომ თუ კი სასამართლო პროცესზე დადგინდება, რომ ადამიანის უშუალო ხელშეწყობით გამოვლინდა განსაკუთრებული მძიმე დანაშაული ან თანამდებობის პირის მიმართ, სასამართლო უფლებამოსილია სრულად გაათავისუფლოს პირი პასუხისგებლობისაგან. ასე რომ ბატონი ლაშა ჩხიკვაძეც ღრმად ვარ დარწმუნებული, თუ კი ამ თემაზე მსჯელობდა და ფიქრობდა, აუცილებლად იმასაც ითვალისწინებდა, რომ სისხლის სამართლის მოქმედი კანონმდებლობა მასაც აკისრებდა პასუხისგებლობას იმ ინფორმაციის მიღებული, სასამართლოზე მიღებული ინფორმაციის ბოლომდე და სრულად გაცნობიერებაზე, რომელიც მან მოისმინა, და სასამართლოზე ერთ ცალსახად დადასტურდა ის, რომ არავითარი წამებელი არ გახლავთ, არც ბედუკაძე, არც ბორის ფარულავა, და მათ ამხილეს სისტემური დანაშაული. ასე რომ თუ გექნება შეკითხვა, ჩემი სურვილი რა იყო? პირველ რიგში მინდა საზოგადოება მიცოდეს. ჩემი სურვილი და ჩემი მეგობრების სურვილი იყო ის, რომ ეს მანკიერი ხელისუფლების, ძინა ხელისუფლების და მანკიერი რეჟიმი დამარცხებულიყო. საქართველოში იყო ძალიან ცუდი პირობები, ძალიან ცუდი მდგომარეობა, რაც ჩემთვის იყო ცნობილი. რაზედაც ძალიან მწუხდი და ჩემი შესაძლებლობები გამომდინარე, ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ ეს არ ყოფილიყო ეს წამება, და აღნიშნულად მინდა გავუმართო, რომ იყო ძალიან ცუდი სიტუაცია როგორც საჯელახლულების სისტემაში, ისევე საერთოდ საქართველოში. რაზედაც ჩემი ოჯახის, ჩემი პირადი, ჩემი საერთოდ ცხოვრებაც კი გადავდე იმისთვის, რომ გამეკეთებინა საქართველოსთვის და ერისთვის რაღაც სიკეთე. ეს რისკები, რაც მე გავწიე და ჩემმა მეგობრებმა, ბევრისთვის შეიძლება არ იყოს ცნობილი და გასაგები, მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი რისკი, რომ ამხელა
რეჟიმს, რომელიც დამკვიდრებული იყო საქართველოში, დაუპირისპირდით. ამისთვის ყველაფერი გავაკეთე, რაც შემეძლო. დანარჩენი კრიტიკოსებმა თვითონ ამტკიცონ. ჩემთან მიმართებაში რატომ იყვნენ განსხვავებულები, რატომ უნდათ ჩემი წამება რაში დაჭირდათ? რატომ აწამეს მაინც და მაინც მე? იმიტომ რომ ჩემგან ითხოვდნენ არარეალური გომარეობის ახსნას და არარეალური აღიარებას, ინფორმაციის მიღებას, რაზედაც უარი განუცხადე. ამის შემდეგ ჩემზე განხორციელდა ძალიან დიდი ზეწოლა, როგორც სულიერად, ფსიქოლოგიურად, როგორც ასევე ფიზიკურად. ჩემთვის ცნობილი იყო გახლავართი იურისტი, რომ 48 საათის გასვლის შემდეგ პატიმარი უნდა მოთავსდეს საპყრობილეში. ჩემთვის არ იყო ცნობილი დღე იყო, ღამე იყო, ისეთ ადგილას ვიყავ მოთავსებული. მიუხედავად ამისა, გავიდა რამოდენიმე დღე და არ გადამიყვანეს არსად. ამის შემდეგ ჩავთვალე, რომ განწირული ვიყავი და უნდა მოვეკალეთ. იყო ბევრი ზეწოლა, ცემები, წამება, ფრჩხილების დაძრობა. ეს ყველაფერი უნდათ იმისთვის, რომ მეღიარებინა არარეალური რამ, რაც მდგომარეობს შემდეგში. უნდა დამესახელებინა ბატონი ღარიბაშვილი, ბატონი გენერალ თამაზაშვილი, ბატონი ელიზბარაშვილი, ასევე ბატონი ბერედუკაძე და კიდე პიროვნებები, რომლებიც ვითომდა არარეალურად რაც არის, ვაკეთებდით ისეთ რამეს, რაც იყო ხელისუფლების საწინააღმდეგოდ. რაზედაც უარი განუცხადე. ამის შემდეგ უარის განცხადების შემდეგ განხორციელდა ჩემზე ზეწოლა. ყველანაირად, რაც კი შეიძლება, ყველანაირი ზეწოლა განხორციელდა. რასაც კონკრეტულად უნდა მეღიარებინა ის, რომ ვითომ დაკვეთა იყო ჩვენს მიმართ და ჩვენ სპეციალურად ვაწამებდით ან თანხას ვიღებდით მატერიალურ ღირებულებას ან რამეს კონკრეტული პიროვნებების. ეს რასაც დღეს ფიგურირებს პრეზიდენტის გამოთქმას. ზუსტადაც გარანტინის კადრები იყო სააკაშვილის ეზიმს. და შემდეგ როცა ზუსტადაც რო არ ეს იყო არარეალური. ვითომდა ვღებულობდით ქართული ოცნების, თუნდაც ჩემთვის მე არც ერთ პარტიაში არაზრუს არ ყოფილვარ, არც კონტაქტი მქონია, არც ღარიბაშვილი იყო ჩემთვის ცნობილი და დაახლოებული, არც თამაზაშვილი, არც ელიზბარაშვილი, მაგრამ ასე სურდათ ბატონ ადეიშვილს და კიდევ წინახელისუფლების ჩემთვის უცნობ რამოდენიმე პიროვნებები. ის გამოც სხვათა შორის ვინც იყო, ვისაც უნდოდა ჩემს მიმართ ძალადობა, უმეტესობა არის ძებნილი. სხვა შეკითხვები თუ გაგაჩნიათ? დიახ, ვითომ ფულს ღებულობდი, რაც არის არარეალური, რაც დასტურდება ყველანაირი მოწმეებისგან დაწყებული ყველა მტკიცებულებით. დიახ. დიახ. დიახ, დიახ, დიახ. ადეიშვილის და არანაირად მე არ ვიღებდი მონაწილეობას არც ერთ წამებაში. უბრალოდ ადეიშვილის დადგმულ სცენარით ჩემი რეპუტაციის გასაფუჭებლად გააკეთეს ესეთი რამ, დაადგეს რომ ვითომდა მეც ვაწამებდი ადამიანებს, რაც იყო არარეალური. ანუ მარტივ კადრებს, სადაც თქვენი ხმა ისმის, ეს დადგმული იყო ადეიშვილის. დიახ, ისენირებული იყო იძულების წესით, იძულების წესით, როდესაც დააკავეს ეს და მეორე ხალაძე ლევანის ხალაძე. დიახ. აი ხა დიახ. დიახ, მე ვარ ფარულევა ბორისი, ანუ ბასტიზე მეცახილოთ. და რადგან
და ბუბა ბუბამდიან ყავდა ლადო ბედუკაძეს ციხეში დატოვებული ეს არის ბელგიაში ორი მეგობარი რომლებიც უნდა დავიჭიროთ რომლებიც უნდა მოხდეს ზეწოლა მათი დისკრედიტაცია უნდა მოხდეს აუცილებლად და უნდა შეიკეროს ეს საქმე რომ ბედუკაძე თურმე ამ ორ ბასტი ბუბუსთან ერთად გას აწამებს ხალხს ამ კადრებს ყიდის ოცნებაზე და ფულს იღებს ეს სცენარი რომელიც დღემდე ახსოვს და დღემდე არის სააკაშვილის ის კადრები რაჩვენობს ნანახი სადაც თქვენი მაისმის. დიახ. ეს დადგმული იყო ადეჟურის. დიახ, დიახ. თქვენი დიზალი გასაცემია. დიახ, დიახ. ერთი წამი. ხარცეცოლის ქვეშ და ამ ზეწოლით აწამებ პატიმარს. ერთი წამი. არა, პატიმარი არ მიწამებია არანაირად, მაგრამ იყო ზეწოლით განხორციელებული ჩაწერა. აი, ეს აი 27-ე საკანი. 27-ე საკნის კადრები აგიხსნით ახლა. ესე იგი ხდება ასეთი რამ. იჭერენ იბარებენ სამსახურიდან უკვე წასულ ორ ადამიანს, აი ამ ბასტის და ბუბუს და რომ კიდევ მეცახელებს გეუბნებოდით, რადგან ამას ბუბა ქვია, აირივნენ ეხა ვეღარ გაიგეს ეს ბუბუ არ გაეპაროთ რომელია და ბასტი ისე გონათ, რადგან ამას ბუბა ქვია, ბუბუ ქვია ალბათ ამას მეცახელიო და ბასტი ეგონათ ხალაძე, აი საერთოდ რო არაფერ არაფერ შეიძლება არის არის ამის განინფორმირებული, იმიტომ რომ მასო პატარა ბავშვი ყავდა, კიო ერთნაირად ფიქრობს გიხსნით, გიხსნით, რატომ არჩიეს ეს ორი ადამიანი? ციხის ადმინისტრაციამ გამოიძახა სამსახურიდან უკვე წასული ეს ორი ადამიანი, მაგალითად. არა, სამუშაო საათებს დაზურ. მე გიხსნით, აი 37-ე კამერის ამბავს. და დატოვა, უთხრეს რომ არის თათბირი თუ რაღაცა, საბოლოო ჯამში ამ უშიშრობის სამსახურის უფროსი ხო არ მეშლება ბატონი ბურცხვანი ძეუბნება უსაფრთხოების ჩვენ ეხლა გადავდივართ 37-ე კამერაში პატიმრები ხმაურობენ და მათ უნდა მიხედოთ მიყავს ეს ორი ადამიანი აი სხვა დანარჩენისაგან ამორჩებით ეს მიხვებიან ახლა უფროსია უნდა დაეკომდება რომ მეტი გზა არ არის ფიზიკურად ელემენტარულად იმან ერთი დაიღრიალოს ორივე გაქრება ადგილიდან იმხელა ის კაცი ამათა შედარებით ძალადობით მიყავს აღებენ საკნის კარებს სადაც დადასტურდა გამოძიებაზე რომ იყო ხუთი პატიმარი მათ შორის სამი თურქი რომლებიც გაიყვანეს რომ არ შეესწრებოდნენ ამ სიტუაციას ამ დადგმულ დატოვეს ორი საქართველოს მოქალაქე ღამის 4 საათზე პატიმრები როშევიდნენ ესენი დახვდნენ ჩაცმულები რეალურად მათ უნდა ქონოდათ გახდილი და ძინებოდათ კამერაში არის სრული სიჩუმე ამათვის არის გასაოცარი არავინ არ ხმაურობს რა ხდება აქ არაფერი, მაგრამ ბრძანებაა რომ გაიღო საკნის კარები, უნდა შემოწმდეს. ეს იწევს ჩაოლებრის შემოწმელ კადრებში ჩანს. როგორც უნდა შემოწმდეს კარადები, თქვა აკრძალული ნირთი ხომ არ არის. მაგას თავი დაანებე და ურტყით. უჭირავთ ამათ ეს ხელკეტები და ისმის ხმა დაარტყი, სიგარეტი მიაწვი და ასე შემდეგ. ისმის ხმა. ფურცხვანიძის უსაფრთხოების განყოფილების რომელიც ასევე დააპატიდეს ფურცხვანიძემ აღიარა შემდეგ. ხო, ეს მოხდა, მოკლედ ფურცხვანიძის მითითებით, ესენი ნუ ახლა როგორ აღიხსნა? წამე ჩანს ხო, დავარტყი. კაცი ამას კამერა აქვს დამაგრებული და ამას იღებს. ესენი ამან არ იციან, მაგრამ უბრძანებს ეს ადამიანი და ციხეში სადაც ხალხო სულ ასე იყო, სულ ასე იყო. სხვა კადრებშიც ისმის თქვენი რა. სულ ასეთი ზეწოლის ქვეშ ხდება. სულ ასე იყო. დიახ, როდესაც გადაღებს ერთი წუთი მომისმინეთ. არა, არა, როგორია? ერთი წამი მომისმინეთ. ციხის ადმინისტრაციას, ციხის ადმინისტრაციას აქვს სურვილი, რომ იყოს წამებული განხორციელდეს ზეწოლა. ზეწოლას აქვს რამდენიმე მიზანი. გიხსნით ახლა. აი შემოვიდა პატიმარი. ეს არის თქვა კურდული ტრადიციების მატარებელი. რამდენიმე კადრი შეგასახმენა სამინისტრო რაც გავრცელა ის კადრები იყო დაწყული როგორც ალბათო ზეწოლას რაც მე ვიცი რასაც მეკითხება ერთი წამით ნებისმიერი პირი ესე იგი დადასტურდა სასამართლოზე რომ პატიმრების მიმართ უნდა ყოფილიყო ძალადობა რა ნიშნით სასურველი ჩვენების გამოძალვის მიზნით და უშად დაიჭიროს და გინდა თუ არა წერაქი რატომ აწამეთ ზეწოლაო ხო მეკითხებით რა ქალბატონო ერთი ძალიან ხოს რა მე მაინტერესებს ხო იმ კადრებში როგორ წამება იყო წამება და ამ ადამიანს წამება არ იყო რატომ არავინ არის თუ შეგიძლია თუ დალატო თუ დამაცდი აღხსენე ძალიან ხო რა მიმართულება არის ძალიან იმაც თანაც ესეთი კითხვები იქნება ბატონო ვლადიმერ მე ხტი ან ვინც აწამა თუ არ აწამა ყველასთან ერთად მსგავსი კითხვა
გეკითხეთ ეს ან გიპასუხობთ ლადო თუ შეგიძლიათ ამაცადე ზეწოლა რაში მდგომარეობს მუშაობ ციხეში ხო თუ კი არის დამკვიდრებული პრაქტიკა არსებობს და აუცილებელია და კამერაზე გაღებინებენ რომელიც შემდეგ მიაქვს და ამოწმებენ შენი მორიგეობის დროს რომ შემოიყვანეს ენ პიროვნება რომელსაც უნდა დაეწერა ჩვენება გარკვეული ან უნდა შეეგინებინა ქურდები ან უნდა გადაიხადა მილიონები და ხელი მოეწერა რომ ქონება გადაეცა სახელმწიფოს ანუ მილიონი მიზნით იყო ზეწოლა და შენ ამას არაკეთებ რას ნიშნავს ემიჯნები ხო ამ ყველაფერს იძულებული ხდები იძულებული ხდები რომ ადამიანს ამა თუ ინფორმით რომ მათ აჩვენო რომ კი ბატონო მუშავ შენ თუ ამად გაემიჯნები აი ეს არის ბატონო ზეწოლის ქვეშ რო ერთხელ თქო გაცი ნოტარი ბატონი ნოტარი ეს ზეწოლის ქვეშ რო ყოფილი ხო მაინც როგორც ჩავა იცით რა არის ძალიან ხშირად იმ კადრებში, როდესაც მაგათ ბედუკაძე არის თუ სადაც არის, ერთი წამით. ძალიან ხშირად ის რომ აღიარე ახლა შენ რო ქცე მეს ეს ახლა ცუდად ხარ, ეს არის გადარჩენის იმპატიმრის შანსი, იმიტომ რომ მან უნდა დააფიქსიროს რომ თითქოს და მას უკვე ყველაფერი წარიღებენ ამ კასეტას და დაანებებენ მას თავს. სხვანაირად შენ საქმეს და მიზანს ბოლომდე ვერ მიყვან. ბედუკაძეს ფარულავას თავისუფლად შეეძლოთ დაეწერათ განცხადებები. მოდი ახლა აი ამ საქმეს მივადგეთ. არ მოეწონათ. ცუდი სიტუაციაა. ვერაფერს ვახერხებენ. დაუპირისპირდებიან თუ არა ხმამაღლა გამოთქვამენ ამ ყველაფერს აუცილებლად. მაგ ანუ ნუ არ ვიცი. მინიმუმ გამოაგდებენ. შემდეგ ვინ გააკეთებდა ამ საქმეს? მათ იძულებული იყვნენ თავი შეენარჩუნებინათ ასე ვთქვათ ტრის ბანაკში და ეთამაშათ ის როლი. წლები არა 2010 წლიდან 2011 წლის 2006-დან 6-დან არ იყო კამერები. კამერები იყო 2010 წლიდან და წამებაც. ეფსი წლიდან ალაგალაგ მაგრამ სისტემური ხასიათი სისტემური ხასიათი მას მიეცა 2010 წლიდან. ხამებს სისტემური ხასიათი. ძალიან ხთოთ რა. ძალიან ხთოთ. ძალიან მიგიპასუხოთ რა. ბატონო ძალიან ხთოთ მოუპასუხე რა შეიძლება. მე მომიხდეს განმარტება. შესაძლებელია ეს არის ჩემი ინტერპრეტაცია, რა თქმა უნდა, ჯობია. ძალიან ძალიან. მე გავჩნდები აბსოლუტურად, იმიტომ რომ ჩემი ინტერპრეტაცია არავის აინტერესებს. გასაგებია. ერთ სასამართლო არ არის ქალბატონო გზახა. ერთ რამეს ხარ მინდახაზე გავუსვალ ახალ ჟურნალისტები ხართ, ესე თქვენ ყველაზე კარგად გაიგებთ. რამდენი პრეცედენტი იცით მაგალითი, რომ საქართველოს პროკურატურას გადაეცეს სხვა ქვეყნის პროკურატურისადმი თავისი მოქალაქის საქმე. იცით პრეცედენტი გამოსაძიებელთ. აი პრეცედენტი ერთი ჩემს წინააღმდეგ. რა ქვია ამ პრეცედენტს? რომელიც ინა ბურჯელენმა განახორციელა. გამოსაძიებლად გადაცა ბელგიის პროკურატურას, თუმცა მე არ ეგუნათ რომ დაბრუნდებოდი საქართველოში. რაგიც ამას ხო შეიძლება ჩატარდეს გამოძიება ჟურნალისტურად. და მეორე კიდე რასაც დღეს აუცილებენ NGO-ები თუ ათასი ექსპერტები თვითონ ქვი ექსპერტები, რომ იცით არ ქონდა და ჩემზე არ არის ამის. მე მეხება თუ არ მეხება საერთოდ. ვისთვის და რატომ მიიღო და შეიტანა ცვლილება საქართველოს პრეზიდენტმა ერთ დღეს კოდექსში ამოიღო ერთი სიტყვა მხოლოდ შეგიძლია ძველი და ახალი შეადაროთ ერთმანეთს. რამდენ ადამიანს მიმართ გამოყენებულა? აი ეს ზომა რაც გამოიყენა ჩვენს მიმართ საპროცესო დახმარება თუ ამას სხვა სახელი ქვია. რამდენ ადამიანს მიმართ გამოყენებია ზურაბადეიშვილის ზღონიძიება, ვის მიმართ გამოყენებია სული მათ ჩამონათვალი შეგიძლიათ მოიძიოთ ან რატომ განახორციელა ეს ცვლილება? ეს უფრო აი ეს ცვლილება სიტყვა აქ ბრალდებული აკლია. დია ეს ცვლილება 2011 წლის 17 ივნის ხო მაშინ არ იყო იცით ეს არც კადრები გავრცელებული. იყო სააკაშვილი 11 წლის 17 ივნის შეიტანა ცვლილება. და მისმა პარლამენტმა ვის ინიციატივით მოხდა ამ ცვლილების შეტანა? ვის მიმართ იქნა გამოყენებული ეს ღონისძიება? ანუ რატომ მოხდა აქ შემდეგ? მე არა ამის მუხლით ისარგებლა პროკურატურა ჩემს მიმართ. კი ბატონო, მაგრამ მე მაინც ვის მიმართ მოხდა აქ სიტყვის ამოღება? რატომ ამოიღო საქართველოს პრეზიდენტმა ერთი ცვლილება განახორციელა ერთ დღეს? რატომ? ბრალდებულისთვის დაჭირდათ ვიღაც ბრალდებულისთვის, ხო, გატარება ღონისძიების. ანუ რატო ვინ არის ეს ბრალდებული? ვის მართაც ეს ღონისძიება?
მე არ ვიცი, ნუ გეკითხები თქვენ ჩაატარეთ გამოძიება და თქვენ ვინ არის ბრალდებული? ან ვის მიმართ იქნება გამოყენებული კიდე 218-ს ან თუნდაც 72-ს? რაც საზოგადოებას არ გაუგო. რაც არ იცის, მხოლოდ იცის მხოლოდ ერთი შემთხვევა. ან კიდე როცა შევიდა ეს ცვლილება 11-ზე 17 ივნისს, მაშინ არ იყო ევროპული კონვენციების დარღვევა? მაშინ რატომ არ მოიგდა სპანჯეოებმა? მაშინ არ დაიღვა საერთაშორისო ხელშეკრულებები? მაშინ რატო ხმას რატო არავინ არ დუმდა? რატომ არ მიიღებდა ხმას? აი ეს უფრო ის არის მნიშვნელოვანი და აი რაღაც რომელია მნიშვნელოვანი კი პასუხით მითხარით. ძანებას ასრულებდა სისტემის 5000 თანამშრომელი. არავინ არ თქვა ის რომ მე დამნა ის ანგელოზი ვარ და ფტები აუნდისო. არავინ არ თქვა, არ ჩვენს არც მე, არც ბორის პარალელავამ და არც ნებისმიერ თანამშრომელ, მაგრამ იმ ეპიზოდსაც მე ბრალს ვდებიან, ხო? აი იმ 7 ეპიზოდში 4 იყო და 7-მდე ავიდა ფაქტ დღევანდელი პროკურატურის მიერ. აი იმ ეპიზოდებში მე თავს დამნაშავე და არ ვთვლი. და იმ აბსურდულ იმაში აქ არსად ვერსად ვერ ნახავ თქვენ. სხვა ეპიზოდებში აქ წარმოდგენილში აქ არ არის სხვა ეპიზოდი რომელიც ხოდა ბუნებაში ეხლა თუ განსხვავება სწორედ ის არის იმ ციხის თანამშრომლებს შორის რომლებიც ამას ეგუებოდნენ და ხმას არიღებდნენ ბედუკაძე და ფარულავა შორის სწორედ ის განსხვავება გახლავთ გენაცვალე რომ ამ ადამიანებმა გაემიჯნენ ამ ყოლაფერს და სიცოცხლე გადაგეს პროკურატურის განაჯებაში შემოქმნებაში პირდაპირ წერია რომ თვითონ თავისთავის ამხილავდა ეხლა მეტი თავგამწირვა რა გაგინდათ ხალხო ის რა დანაშაულნა ვაღიაროთ თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ რადგან აქ ისეთ სისრულები წერია რა ის მიმართული საიტგენაც იყო ზოდელავას და დევშვილის გამოძიების ვექტორი ყველა ბრალდებული უკაც რა ვთქვა ბატონო ეს ყველა ბრალდებული ყველა დაზარალებული ადვოკატის გარეშე დაიკითხა არც ეს ადვოკატი არ ყოლია ყველა დაიკითხა საპრობილეში ზეწოლის ქვეშ. ყველას აქ ერთადერთი ჩვენება სწორედ ჩემზე მიცემული ეს იყო ორგანიზატორი ყველა დაკოპირებულია. ყველას ახსოვს წუთი, წამი, დღე, რიცხვი. რომელი ბრალდებულს და მჯარდებულს ახსოვს? თქვენ გახსოვთ როდის შემოგასახლეს საპრობილეში წუთი, წამი და ისინი დეტალები ნებისმიერ ის აისწრებს და შემოსახლები ის. ან შუბზე მეწერა მესახელებელი შეომასა მინიუსავი. ანუ იმდენი პროცესი დარგვევები იყო თავიდან. სექტემბერში აღძრული აძებნილი ადეიშვილი სმია შეთხზული საქმის მასალები წავიდა თავიდან მომდე გამოძიება. და აი აქ ამ ბრალში როგორ უნდა ცნო თავიდან ნაშავე. შეთხზულ ბრალში.